მიდივარ. ორი მუზა მიყვარს და გოიმს ვინც ეძახით, მაგ სიტყვას ხმარობს მართლა გოიმებაო, ჩემი მიწერენ. რუსი ნაშა არ გინდაო, რუსი ნაშა არ გინდა? არა. კაი, მარიამს დავუშვით შეკითხვები ეხლა რა. ჯავახ ჩემი. Fight Club იცი ფილმი, მე გამოდივარ, მაგრამ არ გავარ იმ ტიპს, შეხედეთ აბა. მე არის შენ და ჯავახა. მეგობრებო, ფოლოვერებზე ავიდეთ 7324 ფოლოვერი გვყავს. აბა რამდენი გახდება ზუსტად 5 წუთში. კაროჩე მე და ლორენცომ ჩუმად გეტყვით. შეიძლება თამაში ვიჩქაროთ. ხო და თუ ბოლო ვიდეო ავა 20,000 ლაიქზე, ეს ყველაფერი მოხდება. ლორენცო, მოდი დაუდასტურე. მოდი, აი ეხლა გამოვაჩენ ლორენცოს, აი ჯავახ ჩემი ნათესავი ხარო. Stay cold, stay ჯავახ ჩემი ნათესავი ხარო, რატო ვერ გიცანი ძმა? აგერ დაადასტურებს თუ ჩემი არ გჯერათ. კაროჩე, არ გჯერათ რომ უნდა ვიჩხუბოთ ძმა. 20K ლაიქზე აიყვანებთ ვიდეო რომელიც დადა და გამაში ძალიან საინტერესო რაღაცას იქნება. აგერ, აი თქვენ თვალწინ ჩავარტყავთ ხელს ძმაო. დაკა 20,000 ლაიქზე. 20,000 ლაიქზე. 20,000 ლაიქი ბოლო ვიდეო რომ მიდევს და როდესაც და 10,000 გამომწერი. 10,000 გამომწერი, 3,000 გამომწერი არაფერია. ჩემთანაც გადმოვიდე და გამომიწერო. 10,000 გამომწერი არაფერი არ არის. გაიგეთ? 10,000 გამომწერი არაფერი არ არის. ეს ყველა გამო აუცილებლად ლორენცო, კაროჩე, აბა რა. თქვენ გენაცვალეთ, რა მადრები ხართ, ბიჭო, ნახე. ვინ გაჩვენოთ მითხარი, ვისთან წავიდი? აი დამიწერეთ კომენტარიაში ვისი ნახვა გინდათ და წავალ და განახეთ. დაბადების დღე მომილოცე რა. კარგი, ეხლა მოიცადე. გილოცავ დაბადების დღეს 6 6 მე 8. ლამაზი აქ არის, ძინავს. 6 6 8-ას კიდევ დამიწერეთ დაბადების დღე. ძინავს. User 6 3 9 3 3 გილოცავ დაბადების დღეს. მუზებიო, მუზები განა ხო? აბა ვინ? მეც მიწერენ მუზებზე, რა რა დამიტყით? ზურა გვაჩვენეთ გთხოვ. ჯავახა ბიჭო, ზურა რომელი? აა, ზურა გინდათ ბიჭო, ბაზარი არაა, მოიცა. მადლობა. რომ დამივიწყო წახვალ და მე ავიკვიატე ბავშვებო მუზების სიმღერა მუზებო, ჩემ ლაივში გითხოვენ. ახლა განახებთ. დაუქნიეთ ღელი. გამარჯობა. აი თქვენი მუზები, ორი მუზა. მარიამ დადგმულია რომ უთხარი შენ ყოფილს მართლა დადგმულია? ვინ ჩემ ყოფილს რა ვუთხარი დადგმულიაო კაცო, რას მეორებს მეუბნებით, ვერ გავიგე. რა არის დადგმული? არაფერი დადგმული არ არის. ოლა! ოლა! რა ვინ ჩემს ეძახის გოიმიო თუ თან არიან გოიმები? არავინ გოიმი არ არის. კოც, მაგრამ კოც. იცით რა არის? სიმართლე რომ ვთქვა, ანუ სანამ ესეთ პროექტში მოდიხარ, მზად უნდა იყო ყველანაირი კომენტარისთვის. სრულიად მოველოდი როგორც ცუდ კომენტარებს, ისე კარგ კომენტარებს, იმიტომ რომ ყველა ყოველთვის კარგი ვერ იქნება. შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან ლამაზი ვიყო, შეიძლება ვიღაცისთვის საერთოდ არ ვიყო ლამაზი, შეიძლება ვიღაცისთვის კარგი ვიყო, შეიძლება ვიღაცისთვის ცუდი ვიყო. უბრალოდ აი ეს ცუდი კომენტარები მიმაჩნია ძალიან აგრესიულად და ანუ რატო მე როცა ვიღაცა არ მომწონს, მე როცა რაღაცა არ მომწონს, არც ვუყურებ და არც იმ ადამიანს მე ცუდს არ დავუწერ და არც იმ გადაცემას არ ვუყურებ, ხო? როცა ვინმე არ მომწონს. და ანუ ეს აგრესიული კომენტარები ძალიან ცუდად მიმაჩნია. მე ჩემ ლაივში ვარ, ნახე უფრო მეტი მიყურებს. რაღაცეები მგონი ცუდად მიდის. თქვენი ფლირტი ძალიან არაბუნებრივიაო და რანაირად არაბუნებრივი, გინდა აკოცეთ თუ გინდათ დავიჯეროთ და ვერ წერთ. სად ვაკოცო დამიწერეთ აბა კომენტარებში და ვაკოცებ. მიდი. რაო? ვა, ხო და რას ამბობდი? ლუყაზე. უმერებს წერენ. ხო და მოკლედ, მაგრად არ მაინტერესებს არც ცუდი კომენტარები და არაფერი, მაგით მე არც მაკლდება და არც მემატება, ანუ ისევ პირიქით, ანუ მაგ ხალხზე ვღადაობ, რომ ტიპები რა დონის უსაქმურები უნდა იყვნენ, რომ ადგნენ. ამხელა ტექსტები დაწერა, რომ რის დაწერასაც ერთ 10 წუთი მინიმუმ სჭირდება. ანუ სირცხვილია სასაცილოა, მეტი კი არაფერი. 18 წლის ვარ. ქუთაისი. გადგმულია ქალო, ეგ ბიჭი გეია, როდის მერე უნდა ქალები. იყოს რა გვქნა. რანაირი კომენტარები არავინ გეი არ არის. მოდი აქ. შენ ზერებს მიწერენ, იცი? რედ ფლეგები ხვალ არის. აჭარიდან მოგიკითხეს ბონდო. რაო? აჭარიდან, მოდი, მოდი. აჭარიდან მოკითხვა გადაეცი ბონდოსო. გამარჯობა, გამარჯობა, დიდი მადლობა ყველას. მალე ეს ჩვენი მონაწილეები ჩამოვლენ ჩვენთან აჭარაში სტუმრად და ძალიან მაგარ კონცერტს გავმართებთ, ასე რომ არ დაგავიწყდეთ, ესენი არიან ჩვენი მომავალი თაობა, ყველაზე მაგათ და ამათ ჭირდებათ ეხლა თქვენი ქომაგობა და სანამ პროექტიდან გამოვლენ. ასე რომ არ დაგავიწყდეთ, ცხოვრება არის მშვენიერი და სანამ რამეს პირიდან გამოუშვებთ, კარგად დაფიქრდით. იმიტომ რომ ეს ძალიან კარგი გოგოა. მადლობა. ძალიან მიყვარს ბონდო. ქუთაისი გვანახე. არა, ტელეფონები იშვიათად გვაქვს. სულ არა. მე გვიან ჩაგირთო და ერთმანეთს ვიყუმაროთ? კარგი. ხანდახან დღეში ორჯერ, ხანდახან საერთოდ არა, ხანდახან მეტჯერ. რა ჯავახ? არაფერი არა. შენს ძალიან ცუდ რაღაცებს მიწერენ. რა ვინ იყო? ჯავახა გვანახე, ჯავახა გვანახე, ჯავახა გვანახე, ჯავახა. ხო, აბა რა ხდება? ჯავახებთან ტიკტოკები გადაიღეთ რაო, მარიამთან? ლორენცოს უეჭველი მოსწონ ხარ, აი ნახეო. აა რაო, რას გიწერენ აბა? ჯავახა პლუს მარი, ხო, იასნა, აბა რა. კიდე ვის, აბა პლუს. არა, არა, ეს აი ესეთი ედიტები რო გააკეთეთ რა, ნახე რა მაგარი ედიტია. ნახე რა. რა ლამაზები ვარ. მაგრად მისწორდება ესეთი ედიტები და ბევრი გააძრებთ რა. გაიგეთ? მაგრად ასწორეთ ჩვენზე ვართ რა და რომელი ედიტის ყველაზე მაგრად გამებასება? იმას გავაძრობ ჩემ TikTok ნახე, ნახე რა კაები ხართ, საღო თქვენ გენა. ფიფქია და ფიფქი ჯუჯა. ჰა? რამდენი წლის ხარ შენ და ჯავახა? მე 18. მე 21-ის. ოპა. რა სახე დამიფრინე რა არის? აი ტამ ადე ადე ადე. არა, გაანებე. რაღაცა კომენტარი მაინტერესებს. რა, გეხვეცები გოგო. გაგიჟდა. საღოლ თქვენ გენაცვალე. საღოლ თქვენ. ჩავახარ როგორ ხარ? რეპს წერე. Hi Mom, what do you think? Look at my shoes, aren't they great? Hi. Hi Mom. ხო ძმა. Look at my ე, რამდენი? რა გამარჯვებული ვარ? მაგ ეღადამები ხო? კონტენტით მე ვარ გამარჯვებული, 1 საათი შემიძლია, ეხლა აქ ვიყო? ვაიმე, ნერვები. დები მუზეები მაქვს! სერიოზულად? ანუ ჩვენ ბევრი ნახვები და გვაქვს და შენ. ბოლო ეს მაინტერესებს რა. მოდი, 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 ქუთაისი, ქუთაისიო და სულ შენ თქვენ ლაივში ხარ? ხო. აა, გამარჯობათ მეგობრებო, ეს რა არის? გამხადე ლამაზი უცებ. ფილტრი, ფილტრი ბიჭო, ცოტა მეგობრებო, ძალიან მაგარი გოგო არის, რო იცოდეთ, დააფოლოვეთ სულ ყველამ უსაყვარლესი და ძალიან მაგარად გამოსდის საჭმელების კეთება. იმ ნახე ყელი აქვს, აი რა. მე მეტად უყვარს აი რა ვიცი. უკეთებ ჩემო მეგობრებო. იმიტომ რომ გულით აკეთებ და მაგიტო. ზურა საცალია ჩვენთვის იქ ზე. მეც მიყვარხართ მეგობრებო ძალიან. ჯავახამ გაკოცო ლუქას. ორი მუზა ხო განახეთ წევა. ჯავახა ორი. რა ხდება რამე ჩან ვარ მან? არა. არა, ჯერ არა. მაქვს გადაცემაში რაღაცა ის ჩუმად იყავი? ხო, რაღაც ჩხუბები რო აღარ მაქვს. კაი, წავედი დროებით. მოდი ლელო შენც, ყველას გითხოვე. გამარჯობა. ლელო სადა? აი ლილო, ლილო არა, ლელო. აუ, ამდენი ლამაზი გოგო ერთ ლაივში არ შეიძლება მე მგონი, რა ვიცი. უგულშემატკივრეთ თქვენს მარიამს. აი, ლელო გამოჯდა და 800 ადამიანზე წავიდა. რაღაც ჩემი აქ სერიოზულად. რა საყვარელი ისინი ყოლია შენც გამომწერები. ხო. რაღაც დადებით კომენტარებს წერენ. როგორ ჩამოდი კი და ის ანუ Facebook-ზე ვიგრუზები ხოლმე. აი რა ლამაზიაო. მადლობა. რა საყვარელი წყალი გაკეთებულა გვაქვს? ორი მუზა. შეიძლება ყველა. ვერ იმას შუა. მარიამ ლამაზი სად არის? ძინავს მე მგონი. წავედი მეგობრებო. გაკოცეთ და ხოლამდე. ნახე?